სირცხვილია უბრალოდ. როდემდე უნდა იყოს კომუნისტური მმართველობის პრინციპები ჯერ არ შეცვლილა საქართველოში. როდემდე უნდა გვისმენდნენ ჩვენ, როდემდე უნდა გვაშანტაჟებდნენ, როდემდე უნდა გვმართავდნენ ჩვენ, როდემდე, ჩემო კარგებო. აი ეს არ უნდა დღევანდელ ახალგაზრდობას. გაბედოს ვინმემ და მომისმინოს მე აქ ამერიკაში გამოვიდე შემდგომ პოლიციის თანამშრომლებმა თუ ნებისმიერმა აქაურმა ხელისუფლებამ და გამოაქვეყნოს ჩემი პირადი ცხოვრება. გაბედოს აბა ვინმე. როგორ დაასრულებს ის ხელისუფლება ამის მერე. მაგრამ ესე აშინებენ და აშანტაჟებენ ხალხს. არ შეცვლილა კომუნისტური მმართველობის პერიოდში რაც იყო. აი ეს მიდგომები ჯერ არ შეცვლილა საქართველოში. ჯერ კიდევ კომუნიზმში ვართ..